გამარჯობა Power BI community. დღეს გვექნება ესეთი ამოცანა. გვაქვს მოცემული გაყიდვები და გვაქვს მისამართები. მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი სადისტრიბუციო ჯგუფების მიხედვით დავყოთ. მაგალითად, ქუთაისი, ჭიათურა, ზესტაფონი, იმერეთი იყოს და ასე შემდეგ. ეს რო ახლა სწრაფად გავაკეთოთ და არ წავიდეთ და სხვა Excel-ში ან SQL-ში selection-ები არ დავწეროთ ან ახალი კოლუმნები არ დავამატოთ, ძალიან სწრაფად შესაძლებლობა გვაქვს new group. მაგალითად, ბათუმი, მე controls დავაჭიროთ კიდე ბათუმი, ქობულეთი და ეს არის გორი, თბილისი, მცხეთა, რუსთავი, ქართლი, ესეც ესე ვქნათ და ვუალა და ეს ამოვაგდოთ და ეს ჩავაგდოთ, ოღონდ ჩავაგდოთ Axis-ში. აი ეს მარტივი solution-ი შეიძლება გავაკეთოთ უცბათვე მომენტალურად. მაგრამ მოდი ახლა ანალოგიური გავაკეთოთ, როდესაც მისამართები არ არის string-ი, ანუ ტექსტი, არამედ არის integer. წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს ასაკების მიხედვით ხელფასები. ისევ ამაში ვქნათ. ამ შემთხვევაში გვაქვს მაგალითად 20 წლიდან 67 წლამდე ესე ხელფასების განაწილება. გვაქვს ამ შემთხვევაში ორი არჩევანი. პირველი, რომ მარტივად აი 5 წლით გადავიდეს, აი რას გულისხმობ ახლა გავიაროთ. ესე იგი 20 წელი, მერე 25, 30, 35. მაგრამ ამის კიდე სხვა option-იც არის, edit group-ი. ეს არის number of beans. მოდი ახლა beans რას ნიშნავს გავიგოთ. Beans ეს არის სერია, რომელიც არის სტატისტიკური ანალიზის მიხედვით გადანაწილებული. აი აქ გითხრა რომ აი ამ sequence-ში, ანუ 47 ჩანაწერში 20-დან რო დაიწყო და 67-ზე დამთავრდა, 13 ნაწილად გადაანაწილა ტოლ ნაწილებლად. ისე რომ ყველაზე ოპტიმალური სახე მიიღო გრაფიკმა, ანუ უფრო მეტად ეს არის. ეს ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვანაირად დავყოთ, მაგალითად 10 ჯგუფი ავიღოთ მაგალითად, ესე. და ესე 10 ჯგუფად დავაკლასტერეთ, ისა. სულ ეს იყო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.